ბავშვებო იკიტებინა წამეხა და თავი უკვე. აი მე კარგი რა დედა რა ბავშვები არიან კაცო და უნდა იხმაურონ აბა რა უნდა ქნანო. ინგა დეიდა, მამარიკო დაიმალა და ვეღარ ვპოულობთ. დამალობანას თამაშობთ? დაიცა ურეკო. სად წავიდოდა ახლა? ომარიკო სად ხარ კაცო გეძებენ ბავშვები? რა ბოსელში ბიჭო გამოდი გელოდებიან ეხა დროზე. მაღალი დაბალი გაგაბოსელებ მაშინ რა. მოვა ბავშვებო. მიდი გამოიტანეს ფეხსაცმელები და მოთვალიერებინო რა ჩამოგივიდა. გიორგი, ომარიკო რო გამოჩნდეს უთხარი ჯერა სახლში მოვიდეს. აი ეს ორი წყვილი გამოვიწერე ფოფსარეადან. დედა ისე მალე ჩამოვიდა არ ველოდი რა. რომელია? ვანს. ხო, ეს წითლები ანასტასიამ გამოწერა. ნახე რა ხარისხია. ესე იგი ეს ბავშვამ გამომწვევი ფერები ჩაცმაცა ვერ მოეშვა. რა მაყიდინა ეს წითელი. კაი, კი. და ეს მეორე წყვილია ომარიკოსი. დედა ნახე რა კაი ფერი სპეციალებია. უყურე. დედა რით ვერ მოაღწია კიდე ამ ბავშვმა რა. ნახე. შენაც როც რა უმყიდე დღეს აი იუბილარე რო არის 12 წელს რო გახდა. ვაიმე ჩემი სიკვდილი. როგორ დამავიწყდა კაცო ლაშას დაბადების დღე. მაგრამ ჯერ დილაა და გავალ მიულოცა. დედა რა ვაჩუქო. დე, ჩემი ფეხსაცმელები ჩამოვიდა? ლაშას დედა გირეკავს, დე, თია დეიდა. უი მომეც. ხო თეა. ვაიმე მოერგო. ხო, აბა სპეციალურად ავარჩიე მე ლაშასთვის კაცო. ფოფსარეადან გამოვწერე. ხო, ისეთი ხარისხი. კაი, აბა ჩემო კარგო, მშვიდობაში სულ, მშვიდობაში. კაი. ომარიკო, შენი ფეხსაცმელები არ ჩამოსულა ჯერ, მალე იქნება.